სულ მეგონა რომ ეს იყო კურსასმენის კაცი რა, სტუდიური რაღაც რაღაცეების გამო. გამოსწორდება იმედი. აა აღარ გამოვიდა ეგ ტრეკი. ზუსტად ისეთი მისამღერი არის, რაც ამ მუსიკაში უნდა ყოფილიყო. ეს ბოლოს ახოდი, ანუ რა გააკეთე? ცაცუმი სამხრეთი ცენტრალ პიუზაო დიხიმში აშვილი 11 მენ კორპუსებს შაში როგორ ძიგულია, სადაც არ უნდა გავიდე შობის ბისტუნია. ეკონომანი არ ტეკიტი, ეკონომანი ეს არ გარგებს. ხალი ვარქარი ესე ფენეფის გადაურო შოთა გამიყოფს დაანაკლს. მოგესალმებით. ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა ასწორებს თუ არა და მე მისი ერთადერთი და უკონკურენტო წამყვანი სალი ბეთლი ვარ. პირველ რიგში მინდა რომ უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ აქტიურობისთვის, რაც შეინიშნება წინა ორ გადაცემაში, წინა ორ ეპიზოდში. საკმაოდ საინტერესო სტუმრები მყავდა, საკმაოდ კარგი ტრეკები განვიხილეთ და საკმაოდ კარგი მაყურებელი ხართ, იმიტომ რომ არ გეზარებათ რომ დააკომენტაროთ და გააფიქსიროთ თქვენი აზრი. ხო და რა შეეხება დღევანდელ ჩემს სტუმარს, ძალიან ბევრმა მთხოვეთ და ვითვალისწინებ. და დღეს სტუმრად მეყოლება ფრანკო კენდი ბოი თემუკა, რომელიც ჩემთვის განსაკუთრებული ჰიპ-ჰოპ არტისტია. ნიუ სკულიც აი ოი ძალიან მისი თემა და ოლდ სკულიც სხვათა შორის, ანუ ექსპერიმენტებს აკეთებს ხოლმე. ხო და როგორც ჩემი პროდიუსერი სალი ბეთლი მეუბნება, ის სადღაც აქვე ახლომახლოს იმყოფება და მე მას ახლა ჩავისვა მანქანაში და სხვათა შორის რა დავამუღამა, იცით? ანუ აი გადაცემის ჩაწერის პროცესში რომ არ მოძრაო და ბუბუსთან ერთად რომ აი ვისხედით და უბრალოდ საუბრობდით, სხვათა შორის ძალიან გამისწორდა რა. ანუ მეც განვიხილე უკეთესად და აი აქ არის ძალიან ცუდ ადგილას მედია ჩავისვა. ჰაი. როგორ ხარ? აი, მოკლედ როგორ ხარ? რავი, ნიჩევო რა. დავად. აი, დაი, როგორც არა ჩემ წალტობაში რომ ვიყავით, იმის მერე შენთან აღარ მეშინია რა. ანუ მოგეწონა როგორ ცოტარეო? აი, მძღოლი ხარ. მადლობა. საშინელი მძღოლი ხარ, ანუ შეხე. ბათუმში ტოპ 2 ყველაზე ცუდი მძღოლი შევიკრიბეთ ერთად აქ. უი, უი, უი. მოკლედ, მე კი ვიცი შენი სიახლეები და ნუ გეგმები და ასე შემდეგ, მაგრამ აი მაინტერესებს და ჩვენს მსმენელსაც აინტერესებს შენი სამომავლო გეგმები, აი რა გაქვს გეგმაში და უშუალოდ ანუ თუნდაც ტრეკების მხრივ, ანუ ეს მაინტერესებს ძალიან. რაღაც გეგმები მაქვს, მაგრამ რამდენად მოესწრება ეგ უკვე აღარ ვიცი, იმიტომ რომ სამი ტრეკი უკვე მზად მაქვს რა, მაგრამ ანუ მე ხომ მეზღვაური ვარ რა პროფესიით და თან პირველად მივიდივარ გეიმზე ხა და როდის დამირეკავენ აზრზე ველოდები რა, ყოველ დღე ველოდები. ანუ თან ახე რა დაამღავენ, შენ კარგად შეათავს ეს მუსიკაც, ანუ ჰიპ-ჰოპიც და ეს შენი პროფესიაც და კარგია რომ ანუ ხო, შეიძლება არის პერიოდი, როცა გინდა რომ რაღაცას თავი დაანებო რა, გონია რომ ვეღარ გააგრძელებ რა და შენ შემთხვევაში ანუ მახსოვს ის პერიოდი როგორც სწავლობდი და ასე შემდეგ რაღაც მეც მაგ ახლოს ვიყავი უნივერსიტეტში სწავლობდი და ძალიან სწავლობდი თან მაგ თემაში ხო. ხო და რავი რა, სამი ტრეკი კოლაბორაციებია, სხვათა შორის ორი ტრეკი მაგ ტაჰასთან მოკითხვა ჩვენს თემას. ჩემგანაც მოკითხვა. და ერთი ტრეკი არის კირამე, ჩემი პატარა ძმა, ძალიან ნიჭიერი ბავშვი. ტრეკია ხალხო, აი რავი, მართლა გეუბნები, რომ პირდაპირ გეუბნები, რომ მაგრად გამისწორდა და იმდენად გაგვისწორდა თამაში კონცერტზე მედიოდით ბაბილონში. შენ შენც იყავი გზაშველი სხვა მანქანაში ჯეკი ბროს და დაბოლილ ადამიანს. როდესაც აღარ ჩაუჯდებით. და აი ტრეკი რომ მოვისმინე, აი როგორი ის დამეუფლა, იცი? ანუ მინდა და მომესმინა კიდე და აი რო არ ყოფნის რა, აი აი ერთ-ერთი მინუსი ეგ რომ იმერ არ ყოფნის რა. მადლობა, მადლობა. დალშე ტრეკი არის იდეალური და მაგრად გამისწორდა ეგ ტიპი, ანუ ვინც ბაზრობს რა. ეს ძალიან კაი ბიტია. და გამახსენდი შე რო პატარა იყავ. 15 წლისა ზუსტად. ანუ 15 წლის რო ვიყავი, საშინელებს ვაკეთებდი მე ჩემს. არა, კეთდა საშინელებს, მეგობრებო. 15 წლის რო იყო,
აი, კარგად დაიწყე მაშინაც ხოთა შორს. დასაწყისიც კარგი ხარ. ა, კიდე წინა გადაცემას უყურე, მოკითხვა ბუბუს და მადლობა ორივეს ა კარგი შეფასებისთვის და რაც მთავარია ადეკვატური შეფასებისთვის, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და мотиваცია მივიღე ძალიან დიდი. ა მადლობა ბუბუს შენ და ამ გადაცემას вообще ძალიან მისწორდება რა, ესე ქართული არტისტები, ქართული ტრეკები რაღაცა. მადლობა ძალიან დიდი. მანქანაში არის იდეალური სისუფთავე რა. ანუ გოგოს მანქანაში ნახე რა აქვს პოსტ. ეს რა არის? აა პადუშკა ძმა. შენ ცი პადუშკა, ძრავის პადუშკა რომ მართლა ბალიში მიგონა მე. და ეს რა ჩამოვიდა რა? ეს რა ჩამოვიდა რაღაცა გეშილება თუ მეთქი მენა. შკები. პადუშკა. მეთქი რაღაც თავს დაოდდებ და უნდა დავიღლებ. აი ეს დროიდან ამოვიღე. აი თუ დაიღლები შემიძლია მოგაწოდო. აა კომფორტ არის. აა ოკეი. ინტერიერში ცოტა ვერა. ხო და მოკლედ ფრანკს მე შეგახსენებ ჩვენი გადაცემის პრინციპს რა. აა თავიდან მინდოდა რომ რაღაც ჩემი აზრითაც განმეხილა, ანუ ამერჩია ტრეკები, მაგრამ იმის გამო რაღაცა ბევრი ტრეკი არ იყოს ერთ გადაცემაში, მოსაწყენი არ იყოს. პირველ რიგში ჩემს მშვენივანია ჩემი აყურებლის აზრი რა და პირველი გადაცემა დაიწყო იმით, რომ პირველივე გადაცემაში იყო ხალხის აზრით დაფიქსირებული ავირჩიე ტრეკები იმის მიხედვით, თუ რომელი ტრეკი ის განხილავდა და ხალხს. და ასევე, ანუ ერთი ტრეკი ვიცი, რომ შენ გაქვს მოტანილი, რომელიც მომასმენინო და ერთი ტრეკი არის, რომელიც სტუმარმა დაგიტო, ანუ ბუბუმრაც დაგიტოა რა. ხო და შესაბამისად გამოგვიკუთი სამი ტრეკი და შენზე ხარჩმანი, რომელიც დავიწყოთ, ანუ ის რაც ხალხმა ერთშია, რაც ბუბუმ დატოვა. მოდი თან მინდევრობით, ჯერ ბუბუმრაც დატოვა, ეგ მომისმინოთ. მე ანუ როგორც არის რა. ანუ ჩვენ ხარ, ანუ ჯერჯერობით ისე არ ვარ ხა კომპანიებს მიმართავ რა, რამე პადი გამოუშვით რა, ანუ ისეთი რა ცოტა დიდ ეკრანზე უყუროთ რა. ანუ კიდე სამრეცხავებს მიმართავ რა, დაეხმარეთ ამ ადამიანს. და საწოვსაც მიმართო. ხო, რომ პეტროლი რავი, სოლი, ნეოგაზი რავი. სხვათა შორის, არა ძმა, ჩემი მარტო რომ პეტროლის პრემიუმს იტანს. რომ პეტროლის პრემიუმი, რა თქმა უნდა. რას გრინის ტრეკია? რას გრინ? მე ძალიან ვაფასებ ამ არტისტს და მართლა თვლი რომ ერთ-ერთი უძლიერესი ტიპია, რომელსაც შეუძლია რომ კარგი ლირიკა დაწეროს რა. აი მართლა ჩემთვის მნიშვნელოვანია ტრეკებს ზოგადად, ანუ ლირიკა და თუ ტრეკში მისმის რა რაღაც ლაინები ძალიან საინტერესო და დაწყობილი და აზრი გამომაქვს, ის ტრეკი რომელიც რაღაცაზე მაფიქრებს, უეჭველი მაგრად მევასება და მისწორდება და ჩემი ფერსის ნაწილი ხდება რა. კაი, ჩემი დედასფიცა ვარო. ხო და გრინ ძალიან მაგარია. აა ჰარუტუნის პროდაქშენია. აი ბიტი არის ეგრევე რო იწევა ხვდები რომ ძალიან მაგარი ბიტია რა. თან მოსმენილი გვაქვს ახლა ეს ყველას. ვერ დავმალოთ რო ვიცით რა უკეთ. ვიცით ეს ტრეკია ძალიან მაგარი. მე ვხედავ დროს, ქარის სახეში ქრის, ქარი აჩქარებს გულს, ქარი თვალებს აცხლის, გზავრი გარშემომზის 24 წლის, მე სამედი იქნებ, ნახევარი ყველა იმ წლის, რაც დაბადებიდან დაცემამდე მომეცას ესხად, გავლილია ვარ ჰაერში, ვიცი ვერ წავალ ვერსად, დაბადებიდან დაცემამდე წამების ბარდნა, გარეშე პარაშუტის თავისუფალი ვარდნა, დაცემის შიში ზოგს უხვიწებს მაგას, თვალდა ხუჭული ჯამს და მიწას აფარებს ფარდას, დაენარცხება მიწას, მეფეც და მონაც, როგორც დაჭკნება ბარდის და ზაფრანის კონაც, ვერ დავიჩემებ ცოდნას პატრონი თივაშინებს. ანუ აი ხარისხი არის რაღაცა, რომელი წლის ტრეკ, ეს არის 2016-ის როგორც მახსოვს, ხო? 5 წლის წინ არის, კი 2016 ეს პერიოდი მახსოვს მშვენივრად. და რა შეიძლება ბიტს რა, ანუ სულ მეგონა რომ ეს იყო კურსასმენის კაცი რა, რასგრინი, იმიტომ რომ 2013 წლიდან უსმენ რასგრინს. აი 56 პრობლემა რო ქონდა, იცი ეგ ტრეკი? აი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. ეს ქსელი 56-ში იყო სხვათა შორის ადრე. მართლა? რასგრინი, კი. ეგ ტრეკიც ვიცი. და აუ აი იქედან მოყოლებული ძალიან მისწორდება და არ მეგონა, ანუ ყოველთვის მეგონა რომ რაღაცა მანქანაში ვერ იქნებოდა ისეთი, როგორც უნდა ყოფილიყო რა, მაგრამ ეხა დავრწმუნდი რომ მანქანაშიც ძალიან მაგრად ასწორებს რა. ზარიერა.
მისის ბრმად მივაბიჯებ იქნენ ხახაში მხეცის კუთხოვა მარიდეშ ხამი ძალა უფლების კერძის ვარ ფარაში ცხვარი მაქვს იმედი მწყემსის იბლიას ყვება რა ჩვეულებრივად ძალიან ძალიან მაგარი თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი არ დააკლდება სიმართლეს არც ერთი წვეთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი ბავშვის სულია წმინდა გარყვნილება აკეთრი გლეხკაც და ვაჭარს ათი ათასი მეტრი წამებულს და ლაჩარს ყოფს სინათლე მკვეთრი თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი და თუ არ არის ქრისტე ძეუფლის და მხსნელი შენც შეიყვარე ისე მერე აწიე ხელი სიმართლე ანათებს 2000 წელი და ამ სინათლის არ დანახვა შეუძლებელი ბევრს ეშინია რისკის საჩუქარი არ დახვდეს და რომ მოიკლოს წყომაც იქნებ რალსებზე დაჯდეს ვინც მოდუნდა მოწყდა ტყვედ ჩაბარდა ქაჯებს ვისაც ხო რაღაცნაირი სპეციფიური ლირიკაა რა მაგრამ ყველაფერი გასაგებია ვაფშე ანუ გაშიფრო არ ჭირდება არაფერს ყველაფერი გესმის რა ანუ არიან არტისტები რომლებსაც აქვს რაღაცა განსაკუთრებული დამახასიათებელი ლირიკა აქვთ მაგრამ ჭირდება რაღაც ორაზროვანი არის რა ანუ რაღაცა შეიძლება სწორედ გადახარჩო და ეს პირდაპირ გეუბნება რა რასაც ამბობს ე არის ის ანუ არაფერზე არ გიწევს ფიქრი ანუ ნეტა აქ რა თქვა რა ყველაფერი გასაგებია ვაფშე თან ის არის რა ქვია ჩემს პიროვნებასთან ზოგადად და ანუ აზრებთან ძალიან ახლოს არის ეხლა თვითონ ეს ტრეკი რა იმიტომ რომ ზოგადად რა შეხედულებებიც მაქვს თუნდაც სამყარო სამიმართებაში აი ყველაფერს აი ტიპი აწყალაგებს რა ანუ ტრეკში და ძალიან გამისწორდა ძალიან მაგარია რა ზგნენი მოკითხვა რა ზგნენს პატივის ზემოთ ანუ ახლა ბერსე შინია რისკის საჩუქარი არ დახვდეს და რომ მოიკლოს წყომაც იქნებ რალსებზე დაჯდეს ვინც მოდუნდა მოწყდა ტყვედ ჩაბარდა ქაჯებს ვისაც არ უღირს სიცოცხლედის ვერ გაიმარჯვებს მე არ გაძალებ ამას და არ გიკრძალავ იმას შენთვის მე მინდა მზე და შენ ეძებ ყინვას სიცოცხლეს და ადეფასი სანამ სხეული დადნა გულწრფელად განვლე თავისუფალი ვარდნა თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი არ დააკლდება სიმართლეს არც ერთი წვეთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი ბავშვის სულია წმინდა გარყვნილება აკეთრი გლეხკაც და ვაჭარს ათი ათასი მეტრი წამებულს და ლაჩარს ყოფს სინათლე მკვეთრი თუ არ არსებობს სული და არ არის ღმერთი შავი დარჩება შავად თეთრი იქნება თეთრი ძალიან დიდი ემოცია მოდის რა რაიდო ბაზრობს როგორი ტრეკია იცი ანუ ძალიან ძალიან ბევრ ამაზე გაფიქრებს კი რაც არ უნდა სხვა აზრზე იყოს ადამიანი და თუნდაც აქ როა თეისტი მეჯდეს ანუ ვიღაცა ეგეთი ტიპი რა ანუ ტრეკს რომ უსმენს უეჭველი დაფიქრდება რომ რაღაც სხვაგან არის თვითონ რა ანუ და ვფიქრობ რომ აი იდეალური ტექსტია აი ჩემთვის პირადად არის ტექსტი აი არც არაფერი არ აკლია და არაფერი არ არის ზედმეტი რა ანუ იდეალურია ყველაფერი არის თავის ადგილას ხმაც ძალიან მომწონს ახლა არის შლება ანუ ამ პროდაქშენს რა ანუ ჩაწერის თემაც და ანუ ტრეკს აი ვაფასე როგორ გითხრა ასწორებს ასწორებს მანქანაში ძალიან მაგრად ასწორებს და ვამბობ რომ ანუ ყოველთვის მეგონა რას გრინი ყურსას ანუ ძველი რას გრინიო რა მე რო რაღაცეები სიახლისკენ წავიდა და რაღაც ეგ ბაზარი არა მანქანაში მაგრად ასწორებს მარა აი ამ პერიოდის რას გრინი მეგონა რომ მარტო იყო კურსასმენის კაცი მაგრამ არ ყოფილა ეგრე თან პირველად ვისმენ მანქანაში ფოტოშოპს რა და რაც მთავარია ეხა ბითი არის სრულიად მორგებული არტისტზე და ეგ არის ყველაზე მაგრად ასწორებს ეგ რო ანუ ბიტმეიკერები მუშაობენ იმაზე რომ არტისტებს მოარგონ თავისი პროდუქტი და არტისტის ირგებს ანუ ყველაფერი არის როგორ გიხსენ ანუ მართლა თავის ადგილას და კარგია რა ნამუშევარია არ დამჩა იმის მოთხოვნილება რომ იცი რა ამის ანუ ამ ადგილას რაღაც შეიძლება მეტი ყოფილიყო არა იდეალურია და რესპექტ ჩემგან რა რესპექტ აა ერთი წამით ეს თვითონ აუ ახლა ნახე ჩემი წამეო Bluetooth Wario. Line in. Please say a command. Bluetooth Wario. დამოგვიდა წესეთ გრაფას. ევერი ყვანე და ქუსთომ. რომელს ხალხმა ირჩია, მოდი ეგამიშვიოთ. ეს არის აი გუშინ მოვისმინე ეს სიმღერა, ახალია მე-4 დასის მამბა. მოსმენილი მაქვს. მოსმენილი მაქვს მეც და ვერ მოვითვინე გადაცემამდე რომ არ მომესმინე, ანუ კი ბუნებრივი რეაქციები აუცილებელი და ასე შემდეგ, მაგრამ ან უნდა მომესმინა, იმიტომ რომ რაღაც პატარა განწყვეტი შემხედავთ, აი მანქანაში მომესმინა სხვა და შორის და
აუ იდეალურია რა. დავიწყოთ მაშინ ეს. დავიწყოთ. ვიტი რა, ეგრევე ხოდი ჩემოდის რა. Win asad androdis qoloperi vit tbicha ola khochi modis dan the business kamera me mute watch the music khadam vit man win asad androdis qoloperi vit tbicha ola khochi modis dan the business kamera me mute watch the music khadam vit man we must have bits maybe show up she the studio she was but show is but show bits Zota trija kida sasmeli Da se velo da bit roro ti zgawa Mere uči da bit karem ši Unda ga ovo čero Ani traki ho magari, ora beke bi mene cokete Ej, zavim magari Ja da, skuata še oriks Ano, irlal rikši mo uvi kitkav Bičem svapše uvelas Zan magari bičem jari jan Da rače je heba ačo seha Hma, auks ragaca bombi Aj, gamorčevli, ho? გამორჩეული ხო და ჰიპ-ჰოპს ხდება. ეგეთი არტისტი არის დუჩაველი. დუჩაველი ინგლისელია, დრილს უბერავს რა. ვიზუალურადაც მაგრად გავს და ანუ ხმის ტემბრითაც და ვაფშე ყველაფრით გავს რა და ის ტიპი მაგრად მევასება და შესაბამისად აჩოც ძალიან მაგარი ბიჭია რა, გავაგზავნე. ჩვენი ჯობი. აჩო ჯო, ჩვენი ჯობია, რა თქმა უნდა. ჩვენი და ქუჩებში სწაგვა წდები ზამას ყველა უბაში აბრადები შეუფასებელი ძმაკაცობის ზალა ტელეფონზე ზარი გარეთ ველოდები ძმებს მისამართებს არ ვიძლევი თველით ქარი წაგვიხებს ჰატან შეკა დაგვახიე ძამაჯან ქუჩაში ფრენტია დავწა გაჭამ ვინ ასად ანდროდის ყველაფერი ვიც ბიჭა ყველა ხოჩი მოდის თან ხოდა ბიზნეს ამერ მე მიუცეთ ვაჩი და მე სიურცე დამხედა მე ვიცე მან სანამ დაიწყებს. აი ყავა ჩეზე ვიტყვი მე. ანუ ძალიან მაგარი ტიპია იმ ხრივ რომ ანუ პიროვნულად არ ვიცნობ. მე ვიცნობ პიროვნულად და ანუ ყველა ძალიან მაგარი, აი ძალიან მაგარი ხალხი რა. ანუ ეგეთი ესეთი სიახლოვე არ გვაქვს ეხა რა, როგორც მაგალითად მე და ზუკას ტოპ სტოპის. მაგრამ ანუ ერთმანეთის დანახვა გვიხარია რა ყოველთვის და რა მინდოდა კიდე მეთქვა რომ მეტი ზუკა მჭირდება ესეთ ტრეკებში. აი, მეტი ზუკა მინდა, იმიტომ რომ მინდა რომ ძალიან ბევრი იბაზროს რა. ზუკა ვარ, ჯერ პირადად შენკენ ვარ მე და შემდეგ ხო ასე ხარ შენი და შენი კომანდის თემა ძალიან მაგრად მისწორდება რა. რაც შეეხება ხა ჩემს აზრს, ანუ ვაჩესთან დაკავშირებით, მისი ლაივები მაქვს მოსმენილი და მაგრად მისწორდება, რომ ლაივში მაგრად ბაზრობს ტიპი რა. ანუ დავისურვებდი ბევრ მის სტუდიურ ჩანაწერს ხარისხიანს რა. და ჩვენ ბაბილონი როცა გავდივარ სცენაზე ვამბობთ, რომ ანუ ბაბილონს ყავს ბათუმი და ბათუმს ყავს ბაბილონი და ქუთაის ყავს მეოთხე დასი და მეოთხე დას ყავს ქუთაისი და მაგრამ მისწორდება, რომ ანუ დასავლეთი სისტემები და რაღაცა ეკეთეთ. ესეა მოხოდილი, იმიტომ რომ რაღაც ჩავი პრინცის მერე და სიტუაცია იყო ესეთ, რომ თითქმის არ ეკეთებოდა ხო? ხო, არა, აი გამოაფიზეს ქუთაისში შემოატრიალეს თემა. ახალი სისხლი, ახალი ტალღა და დრაივი და სხვათა შორის, ანუ ხალხიც სწორად უსმენს და სწორად აფასებს ყველაფერს და ხალხს მაგრად უყვარხართ ამ ყველაფერს მომჩნევთ და მაგრად გვისწორდება, უკეთ ბაბილონი, გირესპექტებთ ტრეკებს რა, ანუ და თქვენს ნამუშევრებს უსმენთ ყველაფერს და ბიჭებისგანაც, ვიცი, ანუ ეს დამოკიდებულება და რამოდენიმე კოლაბორაცია გვაქვს. ანუ ერთი ტრეკი გვაქვს კიდე, სადაც აჩოც არის და ვაჩიც. მაგრამ რაღაც ტექნიკური ხარვეზების და სტუდიური რაღაცეების გამო გამოსწორდება იმედი. აღარ გამოვიდა ეგ ტრეკი, მაგრამ ძალიან მაგარი ტრეკი იყო რა. გავაგზავნოთ და ხა თან ვაჩე ზახოდი იწყება და შოპიტები და ხასა მიდის მამა შოპინი ხაპიტა გავიტანეს დამბა ჩემი ლირიკები ყველი გაიშანთა მოუწყობი პარბოზო თემა შანხა ბასტაბი აი ჯარ ქართველი დოქტორ დრეი და ბებერი ამდენი არის ეკჩენი ამბერი ვაჩ მოვიდა ბრახტავი და დელი ამდენი ან ამდენი წელი ლუცერ ბასტა მას გაუძელი ისევ დასტას ბუმ რეპერი და ბუმ სულველი ბუმ სულველი ჰა ჩემი ბარი თვალე ბევრი ფული კი არა შენი ხოუ გასავხობები თუმ გაიკია სადაც ბევრი გალიკი იქ არ არის შემი თვალი მაგის რომ მაკაპიკია ხოთა კაპიკები თვალე ვინ ასად ანდროდის ყოლო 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 ყ
მაგრამ ისეთი მისამღერი არის, რაც ამ მუსიკაში უნდა ყოფილიყო. ყოჩა ყაჩო იმენა ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. სამივე ზახოდი ხო ძალიან მაგარია, მაგრამ ფილტრი ხო ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია, მაგრამ ეს ბოლოს ახოდი, ანუ რა გააკეთე? ანუ ძალიან მაგარია. როგორ აგიხსნა? თან მე ვასება ეგეთი ვერსები, აი სიტყვების განლაგება რო ცოტა რთულა და რაღაც მსგავსი სიტყვების განლაგება და ტიპს იმენა სამივე ვერსი სხვადასხვა აქვს და იმენა ძალიან მაგარია. ეი, ძალიან მაგარი ბიჭია, ძალიან. და პროსტა შერმაინც მითხარი, ეს ტიპი ანუ ძმავაჩეს, ანუ ვაჩეს ვაჩი არ ქვია და ვაჩი ამას ქვია და ვერ გოგიგე. ხო, მე როგორც ციცი, კი, ეგრე არის. რაღაც ანუ თაზო ქვია მეორეს როგორც ციცი, ხო? ვაჩეს თაზო ქვია. ვაჩეი შვილი გვარად. ხო. ანუ ხო, იმიტომ რომ ცოტა ისე ვიყავ გაურკვევლობაში. ანუ უმაგრესი ბიჭები ხართ და მისამღერს ხა ხოლჩი ანუ ისე არ გაგიტე ხო რა არა მისამღერი უნდა გამიგზავნო ანსად ანდროდის ყოლაფერი ვიცით ბიჭა ყოლა ხოჩი მოდის და ხო და ბიზდე კამერა მე მიუცით ვაჩე და მე ზიურცი ამხედა მე ვიძე მან აი აქ დამაკლდა კიდე ერთხელ გავიმეორებდი მისამღერს რა და უკვე ბიტით უნდა შედიო აი ერთადერთი ეგაც არის ეგ მაგრამ შეიძლება ეს მომიცა აქ რომ აი მეორეჯერ რომ მოусვინო მესამეჯერ აი გინდება რომ რაღაცა კოფრის ან მისამღერი მაგრამ ისეთი მისამღერი აქ რომ ანუ მისამღერის გამო მოусმენდი რაც არ უნდა ცუდი ზახოდები იყოს ან ტრეკში ანუ ყოფილიყო ცუდი ზახოდები რა ყოფილიყო სამივე ხო ძალიან მაგარია რა მაგრამ აი განსაკუთრებულად აჩოს ზახოდი რაღაცნაირად გამოვყოფთ იმიტომ რომ ძალიან და აი ყველაზე მეტად ანუ იმედი არ მიწყენთ მაგრამ აჩოს ზახოდი შენ აჩოს ზახოდი და აი ბოლოს გამისტორე აი რა ყველა ხო ძალიან მაგარია რა სამივე ძალიან მაგარი ბიჭები ხართ მაგრამ აი აჩო იმიტომ თავის მისამღერით და ვაფშე ყველაფრით მაგარია რა ძალიან ეს არის ტრეკი რომელსაც ვიტყოდი რომ აი სცენაზეც მაგრა გამისტორდება, ვიბაუნსებ და მანქანაშიც მისტორდება და ნებისმიერ ტიპს რომელსაც ქართულ ჰიპ-ჰოპზე დაველაპარაკები და მეტყვის და მკითხავს რა ბა მომასმენინე ერთ-ერთი ტრეკია რომელსაც მომასმენინებ და უეჭველი ვიცი რა გაუსწორდება ნებისმიერს როცა ეს მომდა სენა, იმიტომ რომ ტიპებს ანუ რაივი აქ ისეთი რითმები აქ ისე ჩალაგებული ხა ვაფშე რო არ მესმოდა სენა მაინც მაგრა გამისტორდებოდა რაღაც ფრანგული ვიჩღერ და რაღაც ანუ ვერსები რა და ანუ საღოლ რა, მაგრად გამისტორდა ეს. ძალიან მაგარი ბიჭები ხართ, ძალიან. და წარმატებებს გისურვებთ და არ გაჩერდებთ. ზუკა, მეტი შენ მინდა, მეტი შენ. ჩემი სისხლი და ხორცი ვაფშე, ყველაფერი ხარ. და შენ გბალეში ყოფ პირველ რიგში. ბაზარია რა. ეხა, მე რა მინდა იცი, ანუ შენ რა ტრეკი მომიტანე, გმაინტერესებს ძალიან. აა, მე მოვიტანე. ეგეთი არტისტია, ქართველი არტისტი. შეიძლება ბევრმა იცის. სერხიო, გაგვია სერხიო. სერხიოს ტრეკი მოვიტანე, ძალიან რომელსაც 2 წლის წინ დაიდოს ხოთაშორისე ის. და თითქმის ყველა ტრეკი ვიცი სერხიოსი და ანუ რა ტიპმა რა გააძრო იცი? ანუ ხო იყო ქართული ჰიპ-ჰოპი რაღაც. ერთ ყოველას ტექსტი, ფლოუ თითქმის ერთმანეთს გავდა. ხო. და მეთანხმები მაგაში. აი ამ ბიჭმა 2014 წლიდან გააძრო ტრეპი ვაფშე რა, აი როგორც ბაბილონმა გააძრო და ცოტა ისეთი დამოკიდებულება ქონდა ხალს ბაბილონის მიმართ ეგ პერიოდიც მახსოვს რომ ვერ მიიღო და საერთოდ ანუ გამოიყო რა რაღაცნაირად საქართველოს და ვაფშე ყველას გონია რომ ანუ რახან ბათუმში ანუ ბათუმელი არტისტები რაღაც ცალკე არ ვართ ცალკე გვაქვს კონტაქტი ჩვეულებრივად თბილისთან ქუთაისთან ტრეკებს ვაკეთებ. და მოგამა რა გონიათ რომ რაღაცა ვებძოთ ერთმანეთს. ხო, სინამდვილეში ხო? ქუთაისის ბიჭებთან, ანუ თბილისში რეპერები, ყველასთან ვართ აი რა იდეალურ ურთიერთობაში რა, ანუ. კაროჩი, წეგან მანქანაში ვიპოვეთ სანტავიკი, ნახმარი, ოღონდ. სანტავი და კოჩი, ქართულად ამას არ ვიცი რა ქვია.
წებოვანა. წებოვანა. მე მოვიგონე. წებოვანა. იმას გავს ბუზები რო სასადილოებში რო ხოიც ბუზები რო. ცოტა შორი სამ სკოჩით მე და ზიპერას ტელეფონი ქონდა დამაგრებული და ვიდეოს ესე ვიღებდი. და სპონსორით ხავს. რა იყო ბიჭო. ბურთი. აჰა. ესეთი მრგვალი. და ლარებში, ოთხებში, შვიდებში. ანუ ეს მანქანაში. საქმიანი ქალი როა ხო ეთყობა რა? მოდეს აქ ჩამოვკიდოთ. სადმე აი ესე რომ მივამაგროთ თუ შეიძლება. ძალიან კარგია, ესე ძალიან კომფორტულია. პროდიუსერი გვეუბნება რომ მოაშორე თაკიდან წავიდა უკან. კაი. ხო? კი. ისო? ის გვამი გადამალული რომ ქონდა აი. გვამ ჩოკ. გოჩერდი მონ. ხოქსმენიათ ჯვარედინ დაბინძურებაზე, რისკზე. გოჩერდი. მოკლედ, ხანმიმდევრობას თუ მიუყვებით. ეხა მოდის ოჩერედი. ოჩერედი ძმამ. ოჩერედი უნდა განვიხილოთ სერხიო. ჩავრთოთ სერხიო. კლიპით არის სხვათა შორის, მე ძალიან მისწორდება ეს ტრეკი. სწორ ახალ ტრანსფერს. მე ნახე ძალიან ბევრი. დიზაინერი ა ფორმზე პრესი არ მოგ ვიკენდი ალბათ შევები მე ვარ ის ბოლო ან ბები მე მიხვდები კაცია ხელი ახალი ჩეინი უბრალოდ დეფექტი მიდია ტრენდი რომც დამიდგე ტენდი არ სტარცავალ მაინც დავრჩები ვეცავი სამხრთან ერთად ჰა ჭირდება სასტრაბო ტესლა ჰა ჩენ იარი ბედა ჰა უჩამო ვაყალიბეთ გეგმა ჰა აუდი ვარ როგორც რაკეტა ჰა კიდია თქვენი სისტემა ჰა და ზე ვიდა შენი პრობლემა ჰა მოდი დავხუროთ ეს თემა ჰა ჩაუ კუინტი ხმარ მა ლაუზი ბლაქს ვითვლიდი გვაბს ანამ ვეწეოდი გას მე არ ვიცი თქარა მომყვება მთელი ბანდა გვა ერთიანებს ერთი ტრავმა ბავშვობიდან გვიდა და მა ცენ კონდა ბევრი რამე მაგრამ როგორც ხედავა მოვედი მალე მოკლე პაუზის შემდგომ შემოვედი ვიგზელი თითქოს ევანი შევედი ეთიკასთან გავიკეთე ახალი ჰერკანდი ზედმეტი არ წამოგხდეს კრიმინალურ წრეში წავს ხალხი რა სიტყვიაა ანუ პირველთვის მე ხავ ამ ტრეკს მაბაუნსებს ანუ ბიტი კაი აქვს ბიჭო ამ ბიჭს მაგარი ხმა აქვს ძალიან ანუ რაღაცნაირი ი კარგად ბაზრობს ძალიან მაგარი ბიტია და განსხოვებულია თან ანუ ქართულ ენოვანი ამერიკული ჰიპ-ჰოპია ჩვეულ. ეს არის ის ჰიპ-ჰოპი, რასაც მე ვუსმენ. აჰა. და ანუ ლაინებში ანუ ტექსტებიც რა თქმა უნდა, ანუ არის მომენტები, რომელიც მართლა ანუ გამისტორდა რა. კლიპს რაც შეეხება, ძალიან მაგრად არის ნამუშევარი კლიპზეც ანუ. აი, ხო, რაღაცნაირი სტილია რა, ანუ უფრო ძველ კადრებს რო გავს და რაღაცნაირად ანუ არ ვიცი ხა ამას როგორ ეძახიან ამას. სხვათა შორის თვითონ სიმღერაც მაგონებს ალბათ ეისეფ როკი არის ინსპირაცია რა ამ სიმღერის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბოლოში დაამუღამეთ მან რაღაცეებს. ჩართიავა? Okay. Bachostum dogs, vamos with beatbox. Bombs and drops, hit me those songs. We burn the blocks. Stitch your box, go steady beat stops. Mutes my sauce, mutes my sauce, mutes my sauce, mutes my sauce, mutes my sauce. Bachostum dogs. Vamos with beatbox. Bombs and drops, hit me those songs. We burn the blocks. Most of your box, go steady beat stops. Mutes my sauce, mutes my sauce. Mit mit saus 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 was good I've been gone for a minute I didn't came back with ეს მომენტი ხა მაგრა გამისწორდა ანუ ცოტა როგორი მომენტია ეს ანუ სხვა რაღაცდან რაღაცაზე რო გადადის ეგ ანუ ძალიან მაგა აი სულ უსმენ ამას მაგრამ ანუ ხო ერთადერთი არტისტია ქართველი ვისაც არ ვიცნობ და მანქანაში ჩავრთ იმიტომ რომ ანუ ვისაც ვიცნობ მარტო იმის ტრეკს თუ მოვისმენ მანქანაში იმიტომ რომ ანუ საწყენად არამე კი არ ვამბობ ანუ ჩემი ტრეკებიც არ ანუ Young Thug-ს უსმენ, Travis Scott-ს უსმენ, Future-ს უსმენ, Gunna-ს უსმენ, Playboy Carti-ს უსმენ და ეხა მაგათ შემდეგ რომ ჩემი ტრეკი ავიღო და ჩავრთო არა რა ხო ასე ხა და თავმდაბალი ხა ანუ თავმდაბლობა პროსტა ყურს არ უსწორდება რა იმათ შემდეგ ეხა მაგრამ ეს ტიპი მოიცი შენ ეხა შენ ტრეკებს არ უსმენ ანუ ბაბა მე ანუ ეხა შეხედე მე მაგალითად შემიძლია რომ აი ვატრიალო გულის რევანდე ნარცისიული ყველაზე მაგარი ვარ ხო მაგრამ ჩემზე მაგარი არ მართლა არ ვფიქრობ ესე გადაო და მეორე მაგარი არტისტია მაგრამ ანუ მე ჩემი ტრეკები არ მისწორდება ხა იმათ შემდეგ მაგრამ ეს არის ერთადერთი ქართველი არტისტი ვინც იმათ შემდეგ მე გამისწორდა ანუ შენ ტრეკებს უსმენ როგორც
ანუ ის შეიძლება მოსმენ როგორც სხვა აი თითქოს სხვის ყურის უსმენ რა ეგეც თეორია გააზრო და დააკვირდა როგორც სხვა შენს ტრეკებს სხვის ყურის სხვა ყურის მომენტები მაქვს ხოლმე იცი ანუ ჩემს ფოტოს ასტორიის რო ვიღაცა ნახულობს და რამდენი ადამიანს ნახულობს იმდენჯერ შევდივარ სტორიზე და ვაკვირდები ის როგორ დამინახავდა რა და ტრეკებსაც ეგრევს მე ხოლმე ჩემი მსმენელი რომ დამი კომენტარებს ან ნახვები ემატება ის 5000 ადამიანი როგორ მიყურებს და თავიდან უყურებს მე რემ ბეზრდება და მძულს ანუ ბიჭი მაგარია ძალიან. ძალიან რა ყველაფერი მაგარია. პირველად გავუშვენე ტრეკი და ნუ გამისწორდა, მაგრამ სამანქანო ტრეკია. ჩისტა სამანქანო ტრეკია რა. ძალიან მაგარი ტრეკი. ლაივში არ მომისმენია ამ ბიჭისთვის და ანუ ურ სიმართლე გითხრა, არ ვიცი ხა ლაივში როგორ მიყავს არა ეს თემა და რაღაცა რა. არ ვიცი, არ ვიცი. საერთოდ ამ შეხებაც არ მქონია არასდროს მასთან, მაგრამ ანუ ძალიან დიდი ხანია უსმენთ ამ შეხებას. ხო და გაგვიცანი ძმა მაგარი ხალხი ვართ ძა. ზოგიერთს დიდი ხანია უსმენ აი ეშელონები როგორ ქვია დამავიწყა. აქვს კიდე ანუ ყველა ტრეკი ძალიან მომწონს რა. სხვადასხვაის Young-მა იქთან ერთად დადო რამოდენიმე თვის. აუ Young-მა იქთან ერთად ტრეკი რომელიც აქვს, ეგ ვიცი და ნუ Young-მა იქთან ერთად ცალკეულ როგორც არტის არ ვიცნობდი რა. ჰმმ, მაგრამ რა გამაცანე. მე ვიცნობდი, ანუ ისი მსმენელი ვარ, შენი მსმენელი ვარ და პატივისცემა ჩემგან. ძალიან მაგრად აკეთებ, რასაც აკეთებ. თან იმენა ნიუ სკულის თემა. ანუ შენ ახლა, რა ვიცი, მგონი რე მიგასაც აკეთებ ხო უკვე ოლდ სკულის თემაშიც. რაღაც ოლდ სკულის თემას. ანუ შენი მაინც ნიუ სკულია. კი. ანუ არ გამომდის რა ოლდ სკული. ანუ ერთხელ გქონია რომ მე რა გამომდივა. ან ბუმბეფი მაქვს დაწერილი ხა მე და ტოფსიკას უნდა ჩაგვეწერა რა, მაგრამ რაღაც გადაიდო სავით. ტექსტი მაქვს მზად, თავის მისამღერით ყველაფრით და ანუ ეგაა რომ მაინტერესებს როგორ იქნება, იმიტომ რომ არასდროს არ ჩამიწერია. Old school ხა? Old school-ი ჩამიწერია რაღაც 2014-15 წლები რო იყო ძალიან ანდერგრაუნდი და რაღაც. აი ეს პერიოდები თუ გახსოვს მომენტო მოვიდა რა. ყველაზე ცუდი სიმღერა სამონიაში. არა, სიმღერა ძალიან კაია, პროსტა ეს თავის თავს რო გვაჭრევინებს ხოლმე უნდა ნახოთ რა, ანუ მომშალე. როცა კონცერტებზე გადის ეგ ტრეკი, ანუ YouTube-ზე, YouTube-ზე და მღერი ხარ. არა, მღერი, იმიტომ რომ ბენქსას ამოვაჭრებინე მანდ. ო მე რა თქვი და მომო. ჩემი თავი, ანუ მანდ არაზროს არ ვარ რა, მომენტო მორი არის ჩემი ტკივილი. ანუ ო რა ტიპები ვიყავით თუ გაყვები პატარა. ხანდახან უყურე მეთქი არ ვარ. მე 30 კილოთი მეტი. აუ და თუ მე რა და რა თქონა. ეს არა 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 ვერ ვიტან რა მაქსიმერას რა. სიმღერას კი ანუ ჩემ მზახოთ გულისხმობ, ანუ საშინლად არ მომწონს და კიდე ბევრი ზახოდია რაც ჩემი ძალიან არ მომწონს. და ბევრ ამეს შევცვლიდი. სკრო მაგრამ მევასება მე პირადად სცენაზეც მაგრასოლებს მანქანაში ხო არ ჩავრთავდი რა იმ პერიოდში აი იყო მაგრამ ხო ყველაფერს აგორი რომ ეცი ანუ აქვს პერიოდები რა ანუ იმ პერიოდში იმას რო წერდით იმ პერიოდისთვის მაგარი იყო ძალიან რა იმ პერიოდისთვის კი მაგრამ ანუ ისეთი მუსიკა უნდა გაკეთდეს რაც ანუ ყველა პერიოდს რო ერგება რა ხო არიან ეგეთი არტისტები ხო მაგრამ ნახე ანუ old school-ი ეხა სტილის თემაში ნახე old school-ი შეიძლება ნებისმიერ დროს იმდენად მაგარი გააკეთო რა old school-ის მუღამი ეგ არის რა ყოველთვის შეიძლება რა უსმინო და new school-ს და ეს რაღაც ჟანრებს ეხა ახალ-ახალი რაც შემოდის და უშოთ ხო თუნდაც ანუ მამბლი ტრეპი და რაღაცები ცვალებადია ძალიან. იმიტომ რომ ალტერნატივაში გადადის ყველაფერი რა. რაც შეიძლება გისტორდება დღეს, არ გაგისტორდეს ხვალ. იმიტომ რომ კიდე ახალი რაღაცა შემოვიდა. ეგრევე ვითარდება და ვითარდება, მაგრამ. ეგ აბრებო. ყველაზე მეტად 2015-16 წლის ამერიკული მუსიკა მომწონს რა. მაგაზე კარგი ჩემთვის აღარ გაკეთდება. ჩემი ყურისთვის მაგაზე კარგი აღარ გაკეთდება ვაფშე არც. თუ რამე გაკეთდება? შემდეგშიც გაგვაგებინე რომ იქ ანუ მე მოვიპარე ან კოსბიტი რა ახალი ახალი ბიტი ხოდა ხა ფრანკოს ისე ვერ გაუშვ ჩვენ ახლა სასტავი რო ვიკრებებით კი ისუ ერთად
ვიფრებოთ და მთელი ამბები და ვაცნოთ ერთმანეთს ახალ ტექსტებს და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა რომ თქვენც მოგვისმინოთ რა და ვერ გაუშვებ ახლა ამბიცი მის გარეშე რომ არ წავიკითხოთ ერთად რა. რო გავიპარო? აი მანქანას დაჩავკეტა. თვითო ვერგა. ვერგა ვარ. მანქანა ჩამიკეტა. ბავშვის რეჟიმზე დავაყენე, მოიცადე. კაი. ხო და რა შეხება? ეხა ბიტს. აუ ის. ეს ნოას არის ხო? და შენითმა და ნოას. ორებს და ყულოს. აა მე რა გაგირეს ხო მართლა ლარიანებში? გაყენე და დედას გებიცები თუ არ გაგილეს. ეგეც ვარ გადაგიღო. როგორ ეწავ ჩემ მანქანას? რა პრობლემა არ მიტყდება თუნდაც ეგრე ვერ მე მეოსება ჩემ მანქანას მე რო ვეცხო რა. ხო. ძალიან ესე გამოვავე. ხალა ხალა ხალა. მოვალე წავ. შენ ის ხორ ხარ ხე ხალი რძალი უჩი მინდა რო ეცხო ინგინე მანქანას. ნუ არა შიგნიდან მოაპილას ასე. სხვათა შორის და მე რესპრეიებს რაღაცა ის ხო რა. ანუ სუფთად გაქვს ხე მანქანა? სხვათა შორის იპერა რო ჩაჟდა მანქანაში მე როგორ ტიპი ვიყავ? აუ რა სუფთად გაქვს და მართლა სუფთად ქონდა იმ სველი სალფეთკი. ანუ ზიპერას გავუაროთ ხე და ჩავსვათ უკან ოღონდ. ხოც დაურეკო, მინდა დაურეკო? არა, მეორე განაც მეორე ხო ჩავწერეთ განაცემა და უკან გაიხედა და ხაჭაპური. თუ გინდა, მე ხა ზიპერას დაურეკავ, გავუარავ და ჩავისად უკან. თუ იყო შენ სუფთა, შენი მანქანა, ეგან აღავს რომ ბიჭო, გაჩე. წეგ ძაღლია გონი. გაჩები, არა ძაღლი იქეთა. აბა? კატა რომ ყავს? არა, ჩემი უბნელია. ეს ის უბნელი ყველგან და ყოველთვის. ხო, ეს ჩემი უბნელი დამყავს მე ეს ყველგან. ხო და რა შეხება ხა ბიტს რა? ანუ გააძრევა. მაგრესი ბიტი და ანუ ყველა გადაცემაში ვიტყვი რომ ჩემთვის ანუ არტისტებს შორის ხო ყოველას ურესპექტებ და ანუ უსმენ და გამორჩეული არტისტებიც მყავს და ანუ ხშირად ვამბობ და ანუ ყოველთვის ვიტყვი რომ უსმენ რა ამ ადამიანებს, ამ ადამიანებს, მაგრამ ჩემთვის საქართველოსი ნომერ პირველი არტისტი არის ანარქია. და ანუ და რატო ვამბობ ახლა ამ ყოველფერს? თვითონ თავში თავის ბჭო, ანუ არაზოს არ იყვის რომ ეს ბიტი მეავაწყე, ეს მე გავაკეთე. ანუ კონდეს არაზოს არ. დედას ფიცა არ, აი უმრავლესობა ტრეკების მე პირადად რაც მაქვს არის მის ბიტზე რა შექმნილი. და ტიპს აქვს უამრავი მელოდია და ბიტი, ანუ ჩვეულებრივად კომპოზიტორია რა, გარდა აი ბიტმეიკერი და რაღაცა თქო, კომპოზიტორია რა, ყველა ჟანრში მიქმნის მელოდიას მე პირადად რა და სულ არის დამოკიდებულებით რომ ანუ რაც რა უნდა ბიტები მოვისმინო, ანუ ანქოს ბიტები რო ვიცი და კომპიუტერში ბიტები აქვს. იმენა ერთ დღეს მოვიპარო უჩივენი და ჩემს არღლე დავდე. იმენა თვითონ ამყალიბებს არ ახმო, ანუ როგორ აგეს ახლა, ახლა აკეთებს ალბომს და ვარეკლამება ქვეც, რომ ანქოს მანტრარქია ალბომს დაელოდეთ, უმაგრეს 18 ტრეკი იქნება, ხო? მონაწილეობ ხოთა შორის მაგ ალბომში. ხო და მეც და მაგრამ ისწორდება რომ მაგ ალბომის მონაწილე ვარ და ხო, ბევრი მეწერს რომ მოიწვიოთ ანქო და ასე შემდეგ და 18 სტუმარი იქნება ამ გადაცემის. ხოთა შორის ანუ კომპიუტერ ანუ ჩდები რა სტუდიაში და რაღაცეები რო არის, რო ჩავრთავ, ეგრევე ხვდები რომ ანქოს ბიტია რა, იმიტომ რომ დამახასიათებელია რაღაცა და ხმაც ისეთი აქვს რა, ანუ და აქვე არ შემიძლია რომ ბენქსაზე არ ვიბაზრო კიდე რა. ბენქსა ჩვენი აი რავი, ყველაზე მაგარ მასტერინგ თელ საქართველოში ჩემთვის პირადად აკეთებს ბენქსა რა. ანუ მე რო ტრეკს ჩავწერ, არც კი მიდის მაგაზე განხილვა რომ ბენქსა უნდა გააკეთოს უეჭველი. და არა მარტო ანუ რავი ჩვენ ბევრ სხვა არტისტსაც ჩვეულებროდ ანუ მასტერინგს უკეთებს ტრეკებზე რა და ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ ჩემ ჯგუფს ადგენი ხა შენ ჩემ აქ სტუმრად ხარ და ყველაზე ახლო თემაა ჩვენთვის და საერთო თემა მადლობა გადაუხადა და ხო ეხა კიდე ერთი ის ვერ გამოვტოვე რომელი ზამთარში წყინვაში წვიმაში წკარში თავში როგორ ახა აი ხალხო მე მეგონა აქ დაიკარგე შენ თუ გარეთოფი ანუ ადამიანი მყავს როგორი ცით პუსუტას ვეძახით ჩვენ ბექას ხელთლაზე რა. აა ტიპი რომელიც ყველა კლიპის ანუ ავტორია თქო ესე ვიტყვი, იმიტომ რომ მისი იდეებით ვიღებთ ხოლმე კლიპებს უმეტესად, ანუ ანქოს იდეებით არის ხოლმე გარეული და ამონტაჟებს ეს ბიჭი რა. ეხა ჩემი გადაცემის შეფუთვაში ციხებს, ანუ ყველაფერს აკეთებს იდეაში ეგ რა. ანუ ბაბილონის კლიპი რო იჩიდება და თვალი რო გამოდის კლამ კლამ ბექას ხელთლაზე რა, ეგ არის ეს. დაამუღამეთ, ეგ არის ეს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრი ბაბილონის რა. მოკლედ, ახალი ტრეკი იქნება ამბიძე და მოვიპარე და დედას ფიცავარ არ იცის მართლა რომ ეხა ამაზე ამას ვაკეთებ და შეიძლება მოგვიგდოს ასე. შეიძლება ეს მომენტი აღარ იყოს გადაცემაში. და მე დავიჭერ ამ გოუპროს და სალის როგორ ფეიმს ზურა.
და ამ დროს პირიქით ხდება ხალხო მებაბულინგი. არა მოკლედ. მოკლედ თავ. ჩართე. შევეცდები რომ ჩართო ე. სკიპა დაუმში პანოგრამა. უბრალოდ აა მოდი შევიყვანოში. ახალი ტექსტი როგორ შეიძლება შემეშალოს და არ მიეცება. ჩემი ებრძოდა კომუნიზმს, როცა ნახევარი საქართველო იყო კომუნისტი. ქონდა სიყვარული თავისუფლების, ამით მასწავლა რომ მონა უნდა ვიყო მხოლოდ ღვთისმე. ჯერ მონათლეს და მერე ვიწამე ქრისტე, გავიაზრე და მერე ვიწამე ქრისტე. მერე არა საერთო და არ მახსოვს ის დღე, მთავარია გავიაზრე და ვიწამე ქრისტე. აზურგეთი თუ ლუკიდის დორა თუ აფუძან ვიპარავ ვიცხენებ ჩვენ მქონდა ავრორ. იგინე ვარ საცხა პირალებს ძინავს ნუ მემწერები თორე შენს ბიცულს ეიდებს ბაყვი და ალბათ საცხას ეიდებ ბინას ბათუმი სამხრეთი ცენტრალ ფიუზაო დიხიმ შეაშვილი წერტმეტი მენ კორპუსებს შოში როგორ ზის გულია სადაც არ უნდა გავიდე ჩავის ვის წუნია ზოგჯერ ტენიან ნაღდად ჭარბს და მერე ჩემ განძრა ეაქცია სელიან გადავიგიდე ყველა და ყველა ფერი ვაზრები გარიან მთავრობიან მერიან ჩემი ვიტორი დირიჟორა სენიდან ასასა მამოზას მისი არა ჩერეს ბადას ის ვის ემოსას პოლიბონია იგი ჩემი კალაკის გუდები ჩემპიონია ვობიყოთ ამერიკაში ჩამოვიტან ნიგრენს ხავს ეკიპაში უფელი ჩემი ნიგენს დინამო ბათუმი დინამო ბათუმი დინამო ბათუმი მომადანებით ხარი ხავს ხავს არა თქვი კარგად პროფარი ხავს კარგად ხავს კარგად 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 ხავს ხავს ნოუ ვეი სადაც არ უშვებს კარი ხავს და ვარ მოჩი მაგ ლონგ ვეი რო დვეი უფრო ჩემი და ოლ დეი ვერ ვიახ თქვი და ვიბადე მის სამართები ვიცოლი ხები გამიგვალე მაგრამ უფრო მეტი მინდა ხშტობს და დაბირება დროს ხორს თვალი ჩორი ჩორ ცო ხოგროს რო ეგ იყოს მეგე გასანო მოერგე დროს ვერ გახვალ ფონ და თუ გაიხტები გაჩუნდო ჯობს ტეიქ მონ მანი ან ტეიქ ით ის ისო ფარი მის არ ხარგეს ხალი ვარ ხარი ესე ფენერფის ხედა რო შევდე გამიგვალე განაგრესი განავის ეს სურს განავიმეს რამ შურს და განავიმე ძულს მაგ გავაკელებს ეს გულს მე და წინ ყოფე ფანტომას რომ ძლობს რომ უნდა მაგრამ აინც რომ ვერ გავს კამერაზე გავს კამერაზე ფეი კამერაზე მანე გავს და აინც ვყედი ვარდა გავს თანამის ხარი მოვა მე მე ამბიციური და შეცლობინეთული ხარი ეს ბიტი მერე იმენა გაუტევს. ძალიან გაასწორო. პროსტა ტექსტი ახალია და დამავიწყდა ბოლოს რაღაც კულმინაცია ქონდა, მაგრამ აღარ რეკლამა გაუკეთა დინამო ბათუმს. სამწუხაროდ გული დადეთ ძმაო, იმენა დინამო ბათუმს ასეთი რეკლამა რქონია. აა მოკლედ ფრანც. ჩვენ ერთმანეთს ფიზიკურად არ გვემშვიდობებით, ეხა და ეხა არ გეტყვით რა ადგილზე უნდა მიყვანოთ რაღაც აქეთ იქეთ, იმიტომ რომ მივდივართ სტუდიაში. კი. მოკლედ მეგობრებო, ჩემთვის ძალიან საინტერესო გადაცემა იყო ეს ეხა პროცესი და ასე შემდეგ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ფრანკოს სხვანაირადაც გაიცნობთ ეხა ამ გადაცემიდან. და მინდა რომ წარმატება გისურვო, ამას ყოველთვის გეტყვი და შენს ყოველ ახალ ტრეკს ველოდები როგორც ჩემსას. ასევე, ასევე მადლობა ძალიან დიდი მოწვევისთვის. მოკლედ გაფასებ როგორც არტისტსაც და როგორც პიროვნებასაც და მიხარია რომ გიცნობ და მიხარია რომ ჩემს ახალ ტრეკს ვიცნობ. ასევე, ასევე. წარმატებები გადაცემას. ბალეშიკოფ, ძალიან რაც მთავარია მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, ბევრი სიახლე გელოდებათ. აქ გამოჩნდება. ხო? აქ ესე გამომიჩინე. როგორ მოგვიყვანე ინფლუენსერები, აქ გამოჩდება. აქ გამოგვიჩინე. აქ სალიბეთლი. Instagram-ზეც გამომყევით, ფრანკოსაც გამომყევით Instagram-ზე აუცილებლად და მიუთითებთ ყველა ლინკს აბსოლუტურად და კომენტარებში არ დაგავიწყდეთ, რომელი არტისტის მოსვლა გაგიხარდებათ ჩემს გადაცემაში. წინა ვიდეოებზე დაწერე კომენტარებს რა თქმა უნდა გავითვალისწინებ, მაგრამ ახლაც იაქტიურეთ, იაქტიურეთ და აფიქსირეთ თქვენი აზრი, რომელი ტრეკები გინდათ დაწერეთ, რომ შემდეგ გადაცემის სტუმარს თქვენი არჩევანი ჩაურთო რა. და მადლობა რომ მიყურებთ და მისმენთ. მოკლედ გაასწორო ფრანკს. ძალიან რა მთავარი მუღამი იყო ეგ რომ ასწორებს თუ არა მანქანაში. მანქანაში. გაასწორო. სამინუტო ძალიან გაასწორო. ანუ შემდეგ შეთქმულა დაიხვეწება ხე აქ ყველაფერი რაღაცები ეგეთი იდეაში მაქვს და დაელოდეთ განაცემის განვითარებას. მე შემდეგ სტუმარს დაუტოვებ დაუტოვებ. ძალიან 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 მაგარი ბიჭის ჩემი პატარა ჰომბოის კირამეს ტრეკს სახელი დაუვიწყდა ტრეკ პრეპარატი კირამეს პრეპარატი
15 წლის ბიჭი, ანუ ფიტი გვაქვს მე და კირამის, ხო? ან ძალიან მალე გამოვა ეგეც. და განვიხილო უჭველი და ეგ ტრეკის სხვათა შორის, რომელიც მომართან ერთად ფიქსული მაქოდის და მოვისმენდი და აი კირამე ბექა 15 წლის ბიჭი, ძალიან მაგარი ტრეკი აქვს და ძალიან ბევრ რაღაცას აპირებს კიდე, ეხა კლიპს იღებს, რა თქმა უნდა, ვეხმარებით ჩვენს. ვინმე მართქვას, რომ ქართველს და საქართველოს ჰიპ-ჰოპ არტისტები არ ყავს და ეს კომენტარებს შეეციან. ქართულებს არ უსმენ. აუ ეს ქართულები. რატო რატო უსმენ, რატო? უსმენეთ მეგობრებო ქართულს პირველ რიგში რა და დააფასეთ ქართული და მით უმეტეს ძალიან მაგარი, ანუ ცუდი როკეთებოდეს, კაია, მას არ მომიღებთ, მაგრამ ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ძალიან მაგარი გოგონები. ავი, cool ასწავლებს მაგრად. აი, სალი გამოაჩინა თავისი, ანუ ახალ სკოლაში ხომ მღერის და რაღაც, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ჰიპ-ჰოპშიც ძალიან მაგარია რა. Ну, ჯერჯერობით შემოვდივარ. ვიცი რომ ხოდავს რაღაცებს. ა მალე იქნება ეს. ჩვენი დუეტი სხვათა შორის, ანუ დიაში ერთი წელი უკვე. ერთი წელი არა, მაგრამ დაახლოებით ერთი 4 წელია იქ. დაგემშვიდობებით, მეგობრებო. ჩაო. Arrivederci.